სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფთან იმჯგუფთან, რომელიც გამართა აქცია, ორგანიზებული აქცია, დაარტების სამინისტროს თან. ეს იყო ორგანიზებული აქცია, რომელსაც ყავდა თავისი საორგანიზაციო ჯგუფი. მე შევხვდი ამ ჯგუფს. ხო, ჩაცი, რომელიც და ჩვენ გავიარეთ რამდენიმე დეტალი. ბუნებრივია სამინისტრო გამომდინარე ასეთი ინტერესიდან, ასეთი პოლიტიკური დაძაბულობიდან, ბუნებრივია ჩვენ მაქსიმალურად მოვისმინეთ რა სტუდენტების შეხედულებები, შევიცადეთ რომ მაქსიმალურად, რაც კანონის ფარგლებშია, მაგრამ მაქსიმალურად დაგვეკმაყოფილებინა მათი მოთხოვნები და ასე ვთქვათ, პასუხი გაგვეცა მათი უკმაყოფილებისთვის. შესაბამისად ჩვენ ჩამოყალიბდით ორ საკითხთან დაკავშირებით. პირველი, დღესვე სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფს დაუკავშირდება ხარისხის მართვის სამსახურის ექსპერტები დაუკავშირდებიან და მათ დაეხმარებიან, რომ ის შესაბამისობები, ის შეუსაბამობები, რაც არის კანონთან მიმართებაში და რაც გახდა ძირითადი საფუძველი აი ამ პროცესის, ეს იქნას აღმოფხვრი. რამდენადაც მე გავიარე საკითხები, ეს არის თული. ერთ-ერთი კი არა, მთავარი თემა მდგომარეობს იმაში, რომ უნივერსიტეტის წესდებაში, როგორც გუშინ მედიას მოახსენე, უნივერსიტეტის წესდებაში არ არის დაცული ქართული კანონმდებლობის ის მუხლი, რომელიც აძლევს სტუდენტს შეჩერებული სტატუსით ყოფნის უფლებას, რაც 5 წელიწადი გრძელდება საქართველოს კანონით. ხოლო უნივერსიტეტის წესდებაში წერია, რომ მხოლოდ 12 თვე არის ასეთი შესაძლებლობა, ანუ 1 წელიწადი. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქართული სტუდენტობის დაცვის თვალსაზრისით ეს მუხლი უნდა იყოს მოხსნეული შესაბამისობაში ქართულ კანონმდებლობას. ამაზე, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა არც ერთ მხარეს ჰქონდა არც მეორეს. შემდეგ იყო საკითხი, რომელიც ეხებოდა პროფესურის დანიშვნას, რომ პროფესორი უნდა იყოს არა უბრალოდ მოწვეული, არამედ უნდა იყოს დანიშნული. მე რამდენადაც ვხვდები, ესეც არ იყო წინააღმდეგობის საკითხი და რამდენიმე კიდე სხვა მცირე მნიშვნელობის, რამდენადაც მე ბოლომდე ვერ გავიარე დეტალი. რამდენადაც ვხვდები მე, სტუდენტები ოპტიმისტურად უყურებენ იმას, რომ ეს შეხება მოხდეს რამდენიმე დღეში, ამის ჩასწორება. მეც მგონია, რომ ძალიან ხანმოკლე შეიძლება იყოს ეს პროცესი. და ჩვენ შევთანხმდით, რომ ექსპერტი დაეხმარება აი ამ პუნქტების გასწორებაში. ეს არის მეჩვენეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ხარისხის მართვაზე მთელი ამ დაცაბულობიდან გამომდინარე შეიქმნა შტაბი ჩნდება, რომ ხარისხის მართვარი სადამსჯელო ორგანიზაცია. არადა ხარისხის მართვის სამსახური არადაერად არ უნდა იქნას აღქმული როგორც სადამსჯელო, იმიტომ რომ წინა პერიოდში მართა სადამსჯელო რაღაცებს ახორციელდა, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც გეხმარებად კანონთა შესაბამისობაში, გეხმარებად ხარისხის ამაღლებაში და ასე შემდეგ. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესოა, რომ ხარისხის მართვა ესე უშუალოდ იმუშავებს სტუდენტებთან. ახლა ამის გარდა ჩვენ შევთანხმდით, რომ როგორც კი მათ ექნებათ საბოლოო ოქმი, ისინი ამ ოქმის პუნქტებს შეისწავლიან და უკვე მერე ჩვენ გავივლით ამ ცალკეულ პუნქტებს და ცალკეულ პუნქტებს გავივლით და ამ პუნქტებთან მიმართებაში ჩამოვაყალიბეთ ჩვენ შეხედულებებს. აგრეთვე რამდენიმე სტუდენტმა მითხრა, რომ ისინი შემოვლენ შესაბამისი სათანადო ცვლილებებით და ამაზე, ასე ვთქვათ, სასიამოვნო ჩემთვის არაფერი არ არის, როდესაც მე ვხედავ მზაობას მომავალი პოლიტიკოსების, რომ კონკრეტულად მითხან, რომელი კანონი რადაირად უნდა შეიცვალოს. ეს არის ის, ასე ვთქვათ, დახმარება, რომელსაც მე არამარტო მივესალმები, არამედ დიდი მადლიერებით მივიღებ, როდესაც რაღაცნაირად მე თვითონ კანონი ამ ნაწილში უნდა შეიცვალოს და ამაზეც, ასე ვთქვათ, შევთანხმდით. ძირითადად ამ წელში ვაგრძელებთ მუშაობას. მე კიდევ ერთხელ გონია ის, რომ სტუდენტებმა მოახერხეს ორგანიზებული აქციის მოწყობა. ეს არის კარგი, ეს არის სამინისტროსთვის კარგი სიგნალი და აქედან გამომდინარე, ჩვენ მაქსიმალურად ვითვალისწინებთ ამ სტუდენტების პოზიციას და მაქსიმალურად, როგორც ტექნიკურად დავეხმარებით მათ ამ ხარისხების გამოსწორებაში, ასევე პროცედურულადაც მაქსიმალურად მათ გვერდით ვიდგებით. ახლა კიდე ერთი დეტალი, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, ინსინუაციების საგანი.
აგრარული უნივერსიტეტი არ არის აღკურავს და აგრარული უნივერსიტეტს 4 თვის განმავლობაში არ არცერთი უფლება აკრედიტაციის ნაწილში არ შეჩერებს. ხას უძლებს არც ერთი აგრარული უნივერსიტეტი ივნისის ბოლომდე ესე იგი არცერთი უფლება არ შეჩერებს. შესაბამისად ის რასაც უნდა ის გასწორებასაც უნდა დაახლოებით არ ვიცი რამდენიმე საათი მე ვფიქრობ რომ აი ეს თემა გარკვეულწილად ინფორმაციულად ამოწურულია ჩვენ გადავდივართ კონკრეტულ მუშაობაზე სტუდენტები ექსპერტებთან ერთად შეცვლიან უსუსტობებს კანონი იმაში შიდა განაცხადში და ბუნებრივია უსწრაფესად გამომდინარე სტუდენტების პოლიტიკური აქტივობიდან ჩვენ მათ დავეხმარებათ იმაში რომ ავტორიზაცია იქნას. შესაძლებელია თუ არა 4 თვეში სამთავრობაში შევეს გადაწყვეტილება, მაგრამ დედა უკვე დაინიშნოს თქვენ. კიდევ ერთხელ გასუფთავ, რომ 4 თვეში არ არის. მაქსიმალურად, იქიდან გამომდინარე სტუდენტები 100 აქტიურები არიან პოლიტიკურად, მაქსიმალურად სწრაფად. როგორც კი აი ეს რამდენიმე პუნქტი იქნება ჩასწორებული. ანუ შემდეგი შეხვედრა არ ვიცი ეს